Ben mümkünbebi Qazbegis rayonşi, sadat dinare tergzeyim. Çen debi asatı megavati simzlavriz, hidroelektrosadgurim. Çen uge kutu celi yak mümkünbebi, da ori hesif şenibluba uge davas rulet. Uge xene badrom, hesif şenibluba, magali standartebiz. Sam şenibluba xaristmo itos. Akedan gaum dinare, çen uamra sva produkciyastan ertat. Viqenebt Rustavis metalurgiuri karxnis armaturas, რომელიც არის მაღალი ხარისხის და ამავდროულად მის მოწოდებასთან არანაირი შეფერხება ამ ხნის განმავლობაში ჩვენ არ ქონია. ცნობილია, რომ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში საქართველოში არმატურის რეალიზების ბაზარზე ძირითადად იმპორტირებული პროდუქცია დომინირებდა. საბედნიეროდ ბოლო წლების განმავლობაში გამოიკვეთა საკმაოდ დადებითი ტენდენციები, რაც გამოიხატა ადგილობრივი წარმომადგენლების გააქტიურებაში და მათი როლის ზრდაში ბაზარზე. ამ მხრივ გამორჩეულია ნამდვილად რუსთავის მეტალურგიული ქარხანა, რომელთანაც ჩვენ 5 წლის განმავლობაში უკვე აქტიურად ვთანამშრომლობთ. გვინდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენს მიერ განხორციელებულ უმნიშვნელოვანეს პროექტებში, რომლებიც საკმაოდ რთული კონსტრუქციის ჰიდროტექნიკური ნაგებობებში გამოიხატებოდა, ჩვენ სწორედ ამ კომპანიის მიერ გამოშვებული არმატურა გამოვიყენებთ. ჩვენ 20 წელზე მეტია საქართველოს მშენებლობის ბაზარზე მოღვაწეობთ და ამ წლების მანძილზე ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე საკმაოდ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ სტაბილურ საიმედო პარტნიორს. სავის მეტალურგიური ქარხანა სწორედ ასეთ კომპანიას წარმოადგენს, რომელთან გასული წლების დადებითი გამოცდილებიდან გამომდინარე ცალსახად შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ ეს არის საიმედო, საკმაოდ სტაბილური კომპანია, სტაბილური როგორც გამოშვებული პროდუქციის ხარისხის, მოწოდების პირობების დაცვის, ასევე ფასების თვალსაზრისით. ასე რომ მე ნამდვილად ყველას ურჩევდი, რომ კონტაქტი დაამყარო ამ კომპანიასთან და ყველა კმაყოფილი იქნება მათი მომსახურებით.